Ყოფილი პარლამენტის შენობასთან საპროტესტო აქციას ნაციონალური მოძრაობის ოპოზიციონერი კოლეგები არ დასწრებიან. მათი ნაწილისათვის მიუღებელი აღმოჩნდა აქციაზე ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლების მიერ გაკეთებული განცხადებები, რომელიც ახალი ეროვნული მოძრაობის დაფუძნებას ეხება. არასაპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი თვლის, რომ ნაციონალურ მოძრაობას ახალი ეროვნული მოძრაობის დაფუძნებაზე საუბრის მორალური უფლება არ აქვს. სასაცილოა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ეროვნულ მოძრაობაზე საუბარი. სასაცილოა ეს იმ პოლიტიკური ძალის მხრიდან, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ თავარი ეროვნების და ეროვნულობის დამახასიათებელი პოსტულატები, რომელმაც შელახა. ეს არის ენა, მამული და სარწმუნოება. ოპოზიციის ნაწილი აცხადებს, რომ დღევანდელი აქციით ნაციონალურმა მოძრაობამ ოპოზიციურ სპექტრში თავის დამკვიდრებას სცადა, თუმცა მათი შეფასებით გამომსვლელთა განცხადებები და აქციაზე მისულთა რაოდენობა მიუთითებს, რომ ნაციონალურ მოძრაობას, როგორც პოლიტიკურ ძალას, პერსპექტივა არ აქვს. აქციის მონაწილეთა რაოდენობა ასევე გამომსვლელთა პათოსი ნათლად აჩვენებდა, რომ ეს არის კვდომის პროცესში მყოფი პოლიტიკური ორგანიზმი. ამიტომ აქ რაიმე საინტერესოს და სახიფათოს მე ვერაფერს ვერ ხედავ, თუმცა სამართლებრივი თვალსაზრისით მე ვფიქრობ, ეს არის დღევანდელი მთავრობის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ხარვეზი და ალბათ ეს არის რესპუბლიკური პარტიის ყველაზე დიდი დამსახურება, რომ დღემდე ნაციონალური მოძრაობის 9 წლიან დანაშაულებრივ ისტორიას არ მისცემია სამართლებრივი შეფასება. დღემდე არ არის დასჯილი არცერთი დამნაშავე. Ну, ზოგადად აქციის მიმართ მოლოდინი იყო საკმაოდ დიდი და აჟიოტაჟიც საკმაოდ დიდი იყო შექმნილი, მაგრამ მე მგონი დღევანდელმა დღემ დაადასტურა, რომ ამაზე მეტი პოტენციალი ნაციონალურ მოძრაობას, რაც დღეს მოვიდა რუსთაველის გამზირზე, არ გააჩნია. ერთი მხრივ ეს კარგია მათი ზედმეტად გაზრდილი ამბიციების მოსათვინიერებლად. ნაციონალური მოძრაობის მიერ ორგანიზებულ აქციას დღეს ექსპერტებისა და პოლიტოლოგების ნაწილი ესწრებოდა. ისინი აქციაზე მისვლის მთავარ მიზეზად ღონისძიების ორგანიზატორების მიერ გამოცხადებულ ლოზუნგებს ასახელებენ და თვლიან, რომ ქვეყნის საგარეო კურსი არ უნდა შეიცვალოს. შეკრების მიზანი არის ნაციონალური მოძრაობის, როგორც ოპოზიციური პარტიის დამკვიდრება. თემი სიმპატიები დღევანდელ პოლიტიკურ სპექტრში არის ნაციონალური მოძრაობისკენ და მე ვთვლი, რომ ცივილიზებული ქვეყანა რო ყავდეს, უნდა ყავდეს ხელისუფლება, უნდა ყავდეს ოპოზიცია და ნორმალური ურთიერთობები ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის. ქვეყანას აქვს უამრავი პრობლემა, მაგრამ უნდა ამოვაციოთ პრიორიტეტები, რომელიც არის უფრო სწრაფად მოსაგვარებელი და უნდა ყველა დავდგეთ ერთად, მიუხედავად იმისა, ვინ ვის უჭერს ხარს და რომელი პარტიის წარმომადგენელი არის. იმიტომ, როდესაც ქვეყნის ბედი წყდება, ჩემი აზრით, იქ საზოგადოება მეტად ხმა უნდა ამოიღოს. 1 ოქტომბრის შემდეგ, ჩემი აზრით, ახალ ეტაპზე გადავედით დემოკრატიის მშენებლობის თვალსაზრისით და დროა საზოგადოებამ პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე აიღოს. ამ სახელმწიფოში ნახევარზე ნახევარი თუ არა მეტი არის პრინციპში ქართული ოცნების არამხარდამჭერი. ეს ჩვენ მომთავრობონ უნდა გაიგოს, გააცნობიეროს, შეითავისოს და შესაბამისად იმოქმედოს. ექსპერტების ნაწილი კი, რომლებიც დღევანდელ აქციაზე არ მისულან, ღონისძიებას კრიტიკულად აფასებენ. სოსოციცკარიშვილი ამბობს, რომ ნაციონალური მოძრაობის მიერ ახალი ეროვნული მოძრაობის დაფუძნების განცხადება შინაარსობრივად არაფერს ცვლის, რადგან ამ მოძრაობაშიც იგივე პოლიტიკური სახეები არიან. ექსპერტთა ნაწილის აზრით, ამ აქციის ორგანიზატორების გეგმით ღონისძიების მთავარი პოლიტიკური ფიგურა ვანო მერაბიშვილი უნდა ყოფილიყო, თუმცა მათივე შეფასებით გეგმა ვერ განხორციელდა, რადგან აქციაზე მიხეილ სააკაშვილი მივიდა. ამ აქციას ჩემს აზრით ცოტა სხვა შინაარსი უნდა ქონოდა, მაგრამ ჩვენმა პრეზიდენტმა შეცვალა სცენარი, რადგან არ შედგა ცალსახად თვითინაუგურაცია ბატონი მერაბიშვილის, როგორც ლიდერის ამ მოძრაობის. რთულად არის წარმოსადგენი, რომ კმაყოფილი დარჩენილიყო მერაბიშვილი და ამიტომ დასტოვა კიდეც ტრიბუნა უფრო ადრე, ვიდრე დაამთავრებდა სიტყვას სააკაშვილი. ავიდან დააფუძნეს ეს ნეშენალ მუვმენტ, ოღონდ ყველანი იქვე არიან გარდა ახალაიების. ამიტომ შინაარსობრივი სიახლის ძებნას ნუ დავიწყებთ. თავისთავად აქცია იყო აბსოლუტურად გაუგებარი, პირდაპირ გეტყვით, ღია კარის მტრევა. ნუ პირველი რომ ბრენდირება, რასაც ქვია ეროვნული მოძრაობა, მე ვფიქრობ ეს საერთოდ ეროვნული მოძრაობის შეურაცხყოფაა. დღევანდელმა ხელისუფლებამ უზრუნველყო ამ მათი აზრის გამოხატვის თავისუფლება, მიუხედავად იმისა, რამდენად მისაღები იყო მისთვის ან არ იყო. მისაღები სხვა შორის იგივე 26 მაისის და 7 ნოემბრისგან განსხვავებით, როდესაც ეს ხელისუფლება უსასტიკესად მოექცა
სხვა ადამიანებს. ნაციონალური მოძრაობის ორგანიზებით დღეს გამართულ აქციაზე შეფასებების გაკეთებას არასაპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი ხვალ დაგეგმილ პრესკონფერენციაზე გეგმავს. ეს იყო პირველი საპროტესტო აქცია ოპოზიციური პარტიის სტატუსით, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ არჩევნების შემდეგ გამართა.